თანამედროვე მსოფლიოს ეკონომიკური თავისებურებებიდან და აფხაზეთის გეოგრაფიული მდებარეობის გათვალისწინებით, ამ რეგიონს საკმაოდ დიდი ეკონომიკური პოტენციალი გააჩნია. და საინტერესოა თუ კი რა ეკონომიკური მიზნები ამოძრავებს რუსეთის ფედერაციას აფხაზეთის რეგიონში. ნახოთ თუ კი რა გითხრა ამასთან დაკავშირებით ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase-ის მკვლევარმა ლიკა ჭიპაშვილმა. უკანასკნელ პერიოდში რუსეთის ფედერაციის მხრიდან აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე გააქტიურებული ქმედებები ეკონომიკური მიმართულებით გახლავთ ბუნებრივია ერთ მნიშვნელოვნად ნაწილი იმ უკანონო პოლიტიკისა, რაც გულისხმობს რუსეთის ფედერაციის მხრიდან საქართველოს განუყოფელი რეგიონის აფხაზეთის სრულ ანექსიას და მის სრულ ინტეგრაციას რუსეთის ფედერაციაში. სწორედ აღნიშნულ მიზანს ემსახურება მაგალითად 2020 წლის ნოემბერში მხარეებს შორის ამოქმედებული პროგრამა, ეგრეთ წოდებული ერთიანი სოციალური და ეკონომიკური სივრცის ფორმირების თაობაზე. რაც შეეხება ეკონომიკურ ასპექტებს, აღნიშნული პროგრამა, რომელიც გაწერილია სამ მომავალ სამ წელზე, თავისი შინაარსითა და არსით არის ქმნის არა იმდენად ურთიერთსარგებლიანობაზე დაფუძნებული თანამშრომლობის რაიმე სახის პერსპექტივას, რამდენადაც იგი წარმოადგენს მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ფედერაციის პოლიტიკური და ბიზნეს ინტერესების ლობირებას ოკუპირებულ აფხაზეთის ტერიტორიაზე.